პირველ მილოცვას იმედი ლაივის მაყურებელი საქართველოს პირველი პრეზიდენტის ვაჟისგან მიიღებს გიორგი გამსახურდია გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში გიორგი თქვენს გილოცავ დიდი მადლობა რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად თქვენთვის რას ნიშნავს 26 მაისი რას უკავშირდება რა ემოციებია აი ამ ეროვნულ დღესასწაულთან დაკავშირებული და როგორ განიცდით დღევანდელ წუთებს პირველ რიგში მოგესალმებით და მიესალმები მაყურებელს ნუ გილოცავთ ახლა დღევანდელ დღეს მეც ჩვენთვის ეს დიდი დღეა, ყველა ჭეშმარიტი ქართველისთვის. მითუმეტეს ჩვენმა ერმა, როგორც სხვადასხვა ადამიანებმა აღნიშნეს, საკმარისი ფასი გაიღო, რომ საუკეთესო მომავალი ჰქონდეს და ეს იყო სასახული კონკრეტულ ნაბიჯებში ჩვენი ევროპელი მეგობრების მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის ყოველთვის ემოციურად დატვირთული დღე იყო, ამასთან ერთვის ისიც, რომ არის დღეს ჩვენი ეროვნული გმირის, ჩვენი სახელმწიფოს ერთ-ერთი ფუძემდებელის, მე ასე დავარქმევდის, ვიათთან ერთად, მერა კოსტავას დაბადების დღე, ასევე არის პირველი პრეზიდენტის არჩევნების დღე. და ნუ, ასე ვთქვათ, ნუ ემოციურად ძალიან ბევრი რამით არის ჩემთვის დატვირთული, მაგრამ ეს ჩემთვის ემოციურად როგორ არის დატვირთული, გასაგებია და ეგრეც უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი ადამიანებისთვის არის პირიქით და სამწუხაროდ დღემდე გვიწევს ბრძოლა ისე თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის და პრინციპში მერა კოსტავაც ამას ხაზგასაც უსვამდა, რომ ჩვენ თუ შევწყვეტ თავისუფლებისთვის და დამოუკიდებლობის ბრძოლას ყველაფერს დავკარგავთ და მათ შორის თავისუფლებას და დამოუკიდებლობას. გიორგი, აი ძალიან ბევრს აქვს ეს განცდა, რომ დღესაც გრძელდება ეს ბრძოლა, მაგრამ ალბათ ფორმები, გამოწვევები, საფრთხეები შეცვლილია. დღეს რაში გამოიხატება ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის და რა უნდა გავითვალისწინოთ? ყოველდღიურობა და პირველ რიგში სახელმწიფოს მშენებლობაში ქმედითი წვლილის შეტანა და არაფრის დიდებით იმისი ფიქრი, რომ ეს ქვეყანა არის რაღაცა კონკრეტული ადამიანების და ის კონკრეტული ადამიანებიც, ვინც არიან ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის სათავეში, ის ადამიანებიც უნდა ეყრდნობოდნენ საზოგადოებას და საზოგადოებიდან უნდა ივსებოდნენ და საზოგადოებიდანაც უნდა მოდიოდეს მათდამი მხარდაჭერა. გიორგი, უმნიშვნელოვანეს მოვლენას ველოდებით, რომელიც ეხება გავხდებით თუ არა ევროკავშირის წევრობის კანდიდატი. ამ ბრძოლაში და ამ მოლოდინში ქართველი ხალხი არის ერთიანი, თუმცა პოლიტიკური სპექტრის ზოგიერთი წარმომადგენლის ქმედებებს როგორ შეაფასებდით? აი ძალიან გთხოვთ, აი ვიცოდი რომ ამ შეკითხვას დამისვოდით. მაგათ პოლიტიკურ სპექტრად ნუ მოვიხსენიებ. აი ყოველ შემთხვევაში მე როდესაც ვიქნები თქვენი რესპონდენტი, აი აქ ეს ფორმულირება შევცვალოთ. ეს არის დესტრუქციული ძალა. მე ამაზე არ აქვს საუბარი. ეს არ არის პოლიტიკური სპექტრი. რა პოლიტიკურ სპექტრზე ველაპარაკებით ხა? ადამის დროიდან ძმები ბერძენიშვილები საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ მოქმედებდნენ და გავიხსენოთ პუჩის პერიოდი და შემდეგ, ხო? ანუ ყოველთვის იდგნენ ისტორიის ყველაზე ბნელ და შავ მხარეს. და ეს ყველაფერი, ნუ ყოველ მათ გამოსვლაში, ყოველ მათ განცხადებაში იყო ცასავით ნათელი. და ნუ რას ველოდებით ახლა ჩვენ ბერძენიშვილებისგან და იმ აბეზღარა ხალხისგან, რომლებიც დადიან ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, კერძოდ ასე ვთქვათ, ბალტიის ქვეყნებში და აბეზღებენ საქართველოს. მესმის, რომ ადამიანი იყო ოპოზიციურად განწყობილი ხელისუფლების მიმართ, მაგრამ როგორ შეიძლება, რომ როდესაც აი ამ მოლოდინშია მთელი ერი და მთელი საზოგადოება, რომ ჩვენ მივიღოთ ყველაზე ნანატრი გზავნილი ჩვენი მეგობრებისგან, შენ მიდიხარ და შენ ქვეყანას აბეზღებ. გიორგი, ვიზე გაქვთ საუბარი, ან რომელ ქვეყნებში დადიან? ნაციონალურ მოძრაობაზე და მის სატელიტ პარტიებზე, ვითომ რო გაიყვნენ და რაღაცა გაყარა რო ითამაშეს. ლიეტუვაში, ლატვიაში, ესტონეთში ხვდებიან იქაური პოლიტიკური ისტაბლიშმენტის წარმომადგენლებს. ბევრგან გაზდით თავიანთ თითყვილი, ბევრგან არ გაზდით. მაგალითად ლატვიაში არ გაზდის, იმიტომ რომ იქ ჩვენი წარმომადგენლობა შესაბამის დონეზეა. მაგრამ მათი მხრიდან ეს ცდელობა არის, იყო და იქნება. ახლა თქვენ რასაც ყვებით, გიორგი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო მაგდა, უბედურება, ქალბატონო მაგდა. იცით, დავაზუსტებ, თუ შეიძლება, იმიტომ რომ ყოველთვის ოპოზიცია ამბობს, რომ ეს ბრალდება, რომ ისინი ქვეყანას აბეზღებენ, ეს არის ცრუ ბრალდება, იმიტომ რომ არც ერთი მტკიცებულება, არც ერთი არგუმენტი არ არსებობს. რანაირად არის ცრუ ბრალდება? მე უბრალოდ არ ამაქ ახლა
იმისი უფლება ჩემი მეგობრებისაგან, რომ ეს მათი ვინაობა გავამშრავლო, საიდან ვიცი ეს. ჩემთან საუბრებში მე არ ვცხოვრობ სხვა პლანეტაზე, კი მოგეხსენებათ ჩემი ურთიერთობის საკაურწრეებთან შესახებ და ჩემი მანდატის შესახებ და მაგ მე მეგობრული ურთიერთობა და მათგან გებულობა მას, უბრალოდ არა მაგ მე ის იმისი უფლება, რომ ამ ადამიანების ვინაობა გავავლო. კი ბატონო, ვინაობა არ გითხრათ, მაგრამ ფაქტები გითხარით. რა არის ფაქტები? კონკრეტულად რას საუბრობენ? რას საუბრობენ, რომ ჩვენთან არის, ესე იგი, დემოკრატიული პროცესები შეჩერებული, ჩვენთან არის ელიტარული კორუფცია, ჩვენ, ესე იგი, თითქოს არაფერი რეფორმა არ გაგვიტარებია 2012 წელს, თუმცა მოკვდა საქართველო და ნუ ეს აი ეს პროპაგანდა, ანუ რასაც თავარი არხი, აი ბადეში, აი რაც ბადე აქვს თავარ არხს, აი იქ რასაც იძახიან, ამას კოპი-პეისტით ეუბნებიან ჩვენ პარტნიორებს. რა არის საპირისპირო რეაქცია ევროპელი პოლიტიკოსებისგან? ეს არის მნიშვნელოვანი. მათი ვალდებულება თავისთავად ცხადია, რომ ამ ადამიანებს მოусმინონ, ისევე როგორც ყველა მხარეს უნდა მოусმინონ. ამაზე მე არ ვიძახი, რომ ითვალისწინებენ თუ არ ითვალისწინებენ, მაგრამ ეს ფაქტი ხომ მათი მხრიდან ხდება, ერთი ადამიანმა ეს გაითვალისწინოს, მეორე რა, შენ პირიდან ეს ხო წამოვიდა, შენ ხო ეს გააკეთე. ამაზე რა შედეგი დადგა, ეგ უკვე ცალკე საკითხია, ხო? დიახ. იცით რა, რთულია მათ мотиваციაზე ლაპარაკი, ეს გასაგებია, მაგრამ მაინც საინტერესო, ამას აკეთებენ მხოლოდ იმის გამო, რომ მართველმა გუნდმა არ ჩაიწეროს პოლიტიკური ქულები და ამ მრჩევლის თვალში არ მოიპოვოს უპირატესობა. იმ პრინციპს მიყვებიან რა, ქალბატონო მაგდა, რომ ჩვენს იქით ქვასაც უთოვიაო რა, აი ეს გამოთქმა რო არის, ანუ ისენი თუ მე ბევრი ნაცმოძრაობის წარმომადგენლის გამსმენია, მაგრამ რომ მითქვია, რომ აი ხო სიტყვაზე, აი ეს ყველაფერი ჩვენ რაც მიზნად აქვს, ჩვენ სახელმწიფო დასახული რო განვახორციელოთ, თქო, აი მე რას ადმიდიხარ, თქო და არ მინდაო პირდაპირ უთქვია. თქვენი გაკეთებული არ მინდაო, მერეო თქვენო რაღაცა გიყვანთ ხელისუფლებიდან. აი ამისთანა უსინდისობაზე და უმსგავსებაზე მაქვს საუბარი და ამას ეუბნებიან იქ ადამიანებს და პოლიტიკურ ჯგუფებს და იმათ რა წარმოდგენა ექნებათ, ხო? ეს გიორგი, როგორ ფიქრობ, ეს გზავნილები იმოქმედებს ევროპელ პოლიტიკოსებზე, ევროპარლამენტარებზე, რომელთაც უნდა მიიღონ გადაწყვეტილება საქართველოს სასარგებლოდ? მე ფიქრობ, ჩემი ღმართმენით, ეს გზავნილები მათზე არ იმოქმედებს. ეს არის, ნუ მათ აქვთ ხა საელჩოები ჩვენ ქვეყანაში და აბსოლუტურად ბოლომდე არიან ჩართულები ყველა პროცესში და იციან ეს ყველაფერი, ანუ ეს მათი მიცემული შეფასებები, ხო, ესე ცალმხრივად მათთვის არის არაფრის მომცები. გარდა ამ ისტორიული შესაძლებლობისა, რომელიც დღეს გაჩნდა საქართველოს წინაშე, ასევე გაჩნდა ძალიან დიდი საფრთხე რეგიონში და უშუალო საფრთხე ჩვენი ქვეყნისთვის. ეს საფრთხეები მოხსნილი არ არის, მშვიდობის შენარჩუნებისთვის ძალიან დიდი ძალისხმევის გაწევა უწევს ქვეყანას. როგორ უნდა იმოქმედოს საქართველო, მისმა საზოგადოებამ, მისმა ხელისუფლებამ იმისთვის, რომ შენარჩუნდეს მშვიდობა და ეს უდიდესი რისკი, რომელიც დაკავშირებული არის უშუალოდ სამხედრო კონფლიქტში ჩართვასთან დაკავშირებით, აი რაღაცნაირად თავიდან აირიდოს ქვეყანამ. თქვენ თუ ხედავთ იმას, რომ ჩვენ ეგონივრულად გავდივართ აი მრთულ გზას? როგორ არის მოდა ბოლოს? კი, მე ვლაპარაკობ იმ საფრთხეზე, რომელიც შეიქმნა რეგიონში ომის გამო საქართველოსთვის, იმიტომ პირდაპირ ეს უკავშირდება ჩვენ უსაფრთხოებას. ჩვენთვის თავი არის დღესდღეობით სტაბილურობის და მშვიდობის შენარჩუნება, რომ ქვეყანა იყოს განვითარების გზაზე და მივიღოთ ის შედეგები, რა შედეგებიც ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. აქ ყველანაირი დესტრუქციული, აქ ყველანაირი რაღაცა გაუთვლელი ქმედება კატასტროფის მომტანია და ეს ყველა მიცის სამწუხაროდ საპირისპირო ბანაკში. გიორგი, საინტერესოა, რა გავლენას ზოგადად ახდენს ის შიდა დაპირისპირება, რასაც ხედავთ, იგივე სააკაშვილის ფაქტორი, გვარამიას პატიმრობა და ასე შემდეგ, და როგორ ჩანს ეს ევროპიდან? ეს არის ძალიან საინტერესო, ეს ქმედებები, რაც უკავშირდება ოპოზიციის რადიკალობას. აი ისევ ძველ, ანუ წინა თემას უბრუნდები რა, გააჩნია ამას როგორ მიაწოდებენ, როგორ გზავნილად მიაწოდებენ ისინი, ნუ თავისთავად იმ სულისკვეთებით მიაწოდებენ, რა სულისკვეთებითაც ქართულ საზოგადოებას აწვდიან ამ დეზინფორმაციას და რა თქმა უნდა, ვისაც ეს აი ამ ნარატივის დაჯერება უნდა, ის ამას იჯერებს, მაგრამ ხალხის მხრიდან ხომ აი უკვე რაღაც აი არასერიოზულად ჩანს მათ მიერ მიწოდებული ინფორმაცია, შემიძლია გითხრათ.
მადლობა გიორგი ჩართვისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს. მეც გილოცავთ და ყოველივეს იკეთე მოგცემ. მადლობა, წარმატებას გისურვებ გიორგი, გამსახურდია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.